დღეს ჩვენ ვიწყებთ დასავლეთის ტურს, რაც გულისხმობს, რომ ავაშენებთ სტადიონს სვიტირში, გადავალთ მერე აბაშაში და აბაშაში დავეხმარებთ უნიჭეს პატარა მესი ბავშვს და დავეხმარებით უსაყვარლეს ბავშვებს ხაშურში. და ამ ყველაფერს ვიზამთ ორ დღეში. წავედით. დღეს ჩვენ ვართ ვოლტის კორპორატიულ წვეულებაზე. ჩვენ ეხლა დავბინავდებით ქუთაისში და ხვალ დავიწყებთ მოძრაობას ქვიტირში, ან ჩვიტირ, არ ვიცი რა ქვია. ზუსტად. წავუძინებთ 3-4 საათი და 8 საათზე მივდივართ ქვიტირში სტადიონის გასარემონტებლად, ასაშენებლად. The next day. ეხლა ჩვენ ვისაუზმებთ. დილის 8 საათია გვეძინა სულ რაღაც 3 საათი და სად მივდივართ ახლა? აბაშაში. მე გირეკა ჯასპორტთან თქვენთან ჩამოდივართ მარანში. ბავშვს ავუღებ სნიკერსებს. გამარჯობა. ეხლა მივდივართ ქვიტირში ვაშენებთ სტადიონს და ძალიან მერე ხაშურში მივდივარ და ძალიან ბევრს მოძრაობ და ჩამოვიდით მოკლედ აბაშაში გიოსთან, ეხლა გიოს გავახარე და გადავცემ საჭირო ინვენტარს, რომ გააგრძელოს მესისავით და გახდეს რამხელა ფეხბურთელი? რონალდოსავით ფეხბურთელი number 1. ეს ნაღდი ხეა. მიართვა და დაარტყა. ხო, შემდეგ. გეტრი. აი გეტრი იცნობა აქ ესე. გესაჭირდება? ეს არის ფეხი რომ გაგიცილდება ჩაიფენ ფეხში და გაგითვება. ეს არის აი ტრავმა რომ მოგივა რა. პირობა მომცა გიორგიმ. რომ სასწაული ინვენტარის გატეცვის მერე ერთ თვეში მე რომ ჩამოვალ. ერთ თვეში ჩამოვალ აი ეს ბიჭი, მე თუ არ მაჯობებს, აი მაიკას გავხდი წავიღებ სახლში. ჯაკპოტი, ყოველ თქვენ გვერდზე. კაი კაცი ხარ, კაი. როგორც იკეთებს, აკეთებს ჯასა, ასევე უბრუნდება და ტკბილად მისი მეგობარი პატარა ბავშვები ჩუქნიან ესეთ ლამაზ საჩუქრებს ჩვენს დათოს. მოვედით მასპინძელ ოჯახში. ხო, ლამაზი ის არის, კარებია ესა. თან იკეცება, იშლება რა. სოციალური მაღაზიებია. არ ვყიდით, ჩვენ ვყიდით ემოციებს, ესე ვეძახი ჩვენ თავს რა დავდივარ და სახლში ვახა მიშვიათად, სულ გასვლებში ვართ რა. სულ მოძრაობ. ეგ გვანიჭებს სიხარულს, ანუ ნეტა მეტი შეგვეძლოს რა. ეხლა მეგობრებო, ჩვენ ვესწრებით ლამინ იამალის ბავშვობის აღზრდას, მოკლედ აქ გავსაუბრებით ჩვენ დღეს ტრენერს. გამარჯობა. როგორ მიდის მოვლენები? ბოდიშით სარცვნელ კლასაში შემოგიერთდით. ვარჯიშობა საგე ჩვენი გიორგი. და ეხლა რაზე ვარჯიშობთ კონკრეტულად? ანუ რა არის ჩვენი მოტივი? ის განვითარებას. წამი მოყარი. დიახ, შვიდ წამში. ნახოთ, აბა შეიძლება რომ გადავიღოთ ერთი პროცესი, იქიდან გადავიღოთ ამ დროს შეიძლება. ვიყო ბურთი და ოპა. ექვსი წამი, საერთოდ რეკორდები მოხსნა, რეკორდები. კარგად, კარგად. ეხლა მივიდივართ მეორე ლოკაციაზე, სადაც ავაშენებთ სტადიონს, სოფელ ქუტირში. ჩამოვედით სოფელ ქუტირში. ეხლა უნდა ავიღოთ ატრიბუტიკა და უნდა გავიმართოთ, რომ გავარემონტოთ სტადიონი. შენ მზად ხარ სტადიონის გასარემონტებლად? გავდაფრთხე ხე? გავარემონტოთ სტადიონი. აი, აუ, თეო, მე ხო სტანი შეგიყვე ბავშვობაში. დავით, როგორ მოგწონს გარემო? ხუთი ვერ მახსოვს, იმიტომ კი, აუცილებელია. აა და მეც მაგ მაშინ გარემო როგორ მოგწონს? არა, არა, ჩვენ ბავშვები გეხმარებიან? აი. ისე ისეა. ზარმაცები, ზარმაცები. აი, ბატონო დავით, რა კომენტარს გააკეთებთ მიმდინარე პროექტზე? რაც შეეხება ამ პროექტს, ეს პროექტი არის ძალიან სერიოზული, ვაპირებთ 100 სტადიონის ჩამოვლას 2025-26 წელში. ფინანსებით პირდაპირ ნაცმაზრაობით, არა. ევროპული განვითარების ბანკიდან. არა, გარე უცხოური აგენტებიდან. აშენდება 100 სამონტყოფო და 100 გესი, ჰესი. ჰესი და 100 სტადიონი და დაფინანსდება 100 სტუდენტი იმუშაონ პროფესიულად. თვითონ საწარმოში. აი ბიჭი მალიარია. არა, ხელფასები არ არის დაждდება. ხელფასები რატომ არ? მაიცა ძმო, მე იქნება. იქამდე იქნება ხელფასი. იქანე მქონდა 50 100 აქამდე გაქვს აქ? 20. მოგმატებული. ესე იგი მოგმატებული. მოგწონს ხო პირობები? ძალიან იქ ვმუშაობდი, იქამდე იქნა ხელფასი. 700 800. გაპიკე, ხო? აქამდე იქ. 500. მოგმატებია ეს, ხო? მოგმატებია. კარგი. ეხლა ვართ ქარხანაში, სადაც შედუღდება ეს ჩვენი კარები. საოჯახო ქარხანა ესეთი. დუღდება. რა შედუღდება, მე შევადუღებ. აჰა, ადუღებს ნენელა ჯასა, მიდის. ეხლა წავა გაკრასქვით სამუშაოები. გაკრასქვით სამუშაოები წავა. რისი გაკრასქვით? კარის თუ? კარი. კარის ხო? კარის ხო, კარის. როგორ მოგწონთ დღევანდელი დღე და როგორ შეაფასებთ? დღეს შეაფასებ ძალიან დამხუნძულელი იყო და საინტერესო. მე კარგად ვიყავი ეს. ჯასა მე დამაწვავე ერთ მაგარი მას საერთოდ რა თქმა უნდა. ეშინია ხო? ეშინია. ოუ! აი აწი რომ მოვალ და გავაკეთებ სტადიონებს, ხო, მოითხოვეთ სად მოვალ და მოვალთ. ექნება ხომ ყოველთვის ჩვენი, ანუ ეს შეიძლება ითქვას, რომ ეს არის აი აქ დავკიდეთ ეს არის, ესე რა ქვია, ეს არის ჯასპორტ საფორტ. ჯასპორტ ჯასპორტ საფორტ. ჯასპორტ ქვიშხეთი ქვიტირი. ჯასპორტ ქვიტირის არენა, ანუ არენებს დავარქვამთ ხოლმე რა. ეს კარი მართალია ონის საწყობში მუშაობს, ხო? და 7 მეტრიანი კარის ვადი გამოგვატანე, მაგრამ რაც მეტი მით უკეთესია და ამ შემთხვევაში არ არის ეგრე. აი იქ ხო ორი კატრილია და ხო რა კაია რა. ნუ ორივე კარი არის, ორივე ბადი არის, ოთხივე ალამი არის, საჯარიმო არის, ყველაფერი არის. ფეხბურთის თამაში არ იციან. ფეხბურთელები გაიზრდებიან იმედია. რა თქმა უნდა მოვიგეთ. სამი გოლი გავუტანე რა თქმა უნდა. წააგე, წააგე. რა გოლი შევაგდე ბიჭო. ძალიან რთული მატჩი იყო, მაგრამ გამოგვივიდა, გაგვიმართლა კიდევაც მეგობრებო. ძალიან კარგი. მაქსიმუმი ჩავდეთ თამაშში და შედეგიც გამოვიდა. აბა ვემშვიდობებით იმერეთს და უტკველეს ოჯახს, უტკველეს ოჯახს. აა მოკლედ ძალიან საინტერესო დღე გამოგვივიდა, მაგრამ ჩვენი დღე ჯერ არ დასრულებულა და მივდივართ ახლა ქუთაისში და ჩაგერთვებით ქუთაისზე. ქუთაისში მე რესტორანი ვიცი. აქ ხინკალია. როგორი ხინკალია? ორი. მტკვარი. მტკვარი. აი ეს არის მტკვარი. ა ფეხბურთი ეს ნიჭერიც. კი. შავი ზღვა. ეს ქალაქი კუტაია? ქუთაისი ხა ეგ ქუთაისი. ასეთი სუფრა გვაქვს, ასეთი სუფრა გვაქვს დაყრილი. ერთი თუ არ დავკარით. არა ბიჭო, ერთის გარეშე არაფერ, ერთი ეცა ყველაფერი.. არა. რასაც გაკეთე, იმდენ ლარიას მოგცემ. ბაზარი არა. რამდენი კლუბის ლოგოსაც გამოიცნობ, იმდენ 10 ლარი ეს გარჩევ. მე პროსტა მიყვე? ხო. ყირებია რომ ნახე. მე შეიძლება. და ჩაიცმა იქ აბა რა გვინდას. Unboxing unboxing ისე რა არის წამოიყო ჯიჯეს და უნდა გახსნა. უნდა დასჯოს ხო? ნელა არ. აი მე წამისვამ. ეს სამკურნალოა. ნახე. ნახე ამით კურნალობენ ადრე, ნახე. დაირტყი. ხელი? დაირტყი. აი ნახე, რა ვიყი. მე ალერგია მაქვს. ეს სამკურნალოა. მიდი აბა გვანახე როგორ. დაირტყი, დაირტყი. უფრო ძალიან უნდა დაირტყე. უნდა დაირტყე. აი მე შევქნო. დავატყვე ხომე დამასა და გავტეხა ხომე. ბიჭო, გენადი, თოფი გინდა? კი. როგორი? ნამდვილი. რომელი გინდა? დაადე ხელი. ეგ. რაციაც აქვს მაგას? ლაზარე, შენ? მოგწონს ეგ? რა ვიცი რა. როგორ და ბევრი ხმარ. თვითმფრინავი უფრო მოგწონს თუ თოფი? თვითმფრინავი ეს არის ვერტმფრენი. რა იქ? სახლში ვარ. დაგვასრულებ სახლში. მადლობა უყურეთ და შემდეგ შეხვედრამდე.